Ungreci pandemiisti na hazem ebzuli ekime bisa da ekne bista sahmare blad oras ormuzdati psikologi mushaobs. Chandatsuis sektoris mushakebi amjamat umzimesi tsnekhis kwe shariad. Ati samushao saatebi gazrdilia. განსაკუთრებით რთულდება სიტუაცია, როდესაც ადამიანს იმ ადგილას დაბრუნება უწევს, სადაც ტრავმა გადაიტანა და ამის შესახებ ვერავისთან ლაპარაკობს. ამის შედეგად ადამიანს შეიძლება შფოთვითი აშლილობა ან დეპრესია განუვითარდეს. ყველაზე ცუდ შემთხვევაში კი ექიმები თვითკვლავას მიმართავენ. უნგრეთში დამოუკიდებელი მედიის წარმომადგენლებს არ აქვთ უფლება ექიმებს მათ პრობლემებზე გაესაუბრონ. Ექთანთან გამოსალაპარაკებლად ევრონიუსის ჟურნალისტი სლოვაკეთის ქალაქ გალანტაში გაემგზავრა. Stres-tan gasamklavebulat qvelas tavisi metodi aqs. Me zalyan gamimartva, radgan zalyan kargi ojakhis tsevrebi mqavs, romlebits gverdit midganan. Jandatsvis sektorshi momushavi adamianebi mentalurat gadaglilebi mtel soplioshi arian. Საფრანგეთში ლეგოზის კლინიკაში მათ პრობლემთან გამკლავებაში ეხმარებიან. ბუნებრივია, როცა ექსტრემალურ პირობებში ადამიანებს ასეთი რეაქცია აქვთ. არ არის გასაკვირი, რომ მათ კოშმარები ესიზმრებათ და შფოთვითი აშლილობა უვითარდებათ. აუცილებელია, რომ ასეთ შემთხვევაში მათ დახმარება ეწებონ. უნგრეთში სავანტყოფოები გადატვირთულია, თუმცა იმედი არსებობს, რომ სწრაფი ვაქცინაციის პროგრამის შედეგად მდგომარეობა შეიცვლება.